راواخر لواني كا كارغا رغورا خاشا ارا وار مت سودات مارا راو راويت داغيت خرا بيجورا ساداخارو داي كارغي اس ددا اطيربولي ساداخارا كارغا فوتو ايغو سودات ماندا ماينس تراماتولوجيوشي اوندا موخته رو موخويده دا منخو تراماتولوجيوشي داغيت შენ რომ მოხვიდე და მნახო. აბა კოჩ ვარ მოვიტეხავ შენს გამო რომ მოხვიდე და მოხვიდე. ამოიტანე ისა რა ქვია? რა ქვია მაგას? ვაშლი, ბანანი და რაღაც და მოდი და დაგახვედრე ფაქ ელა მექიმებს. ჩემის მაგაცი როა ხო? ელა არ არის, მაგრამ აი ექიმია. შენ გადაცალე მე. თუ გინდა შენ ჩაგწერ უფასოდ და კარგად ვამკურნალებიებ თუ რამე გქირვა. გიფსი ჩავასმევიებ შენ თავს, რა გინდა, რა გავაკეთო, რა ხარ, ვინ ახარ, რა კარგის რა ვინ ახარ მითხარი. ბიჭო, მომისმინე. გინდა რენტგენზე გაყურებიებ, ვიტომ რა გადაღებებზე შენ არ მეძახიდა, ვინ ახარ მითხარი, სხვისინდენ ა? ანუ დაჭრი მაკრატლით მაგენასთან ახავში მაესხოვა რომ აიმუნოშე. კარგად ავართ, რა ვიცი რა. დავდგები და ტელევიზორში არ მეძახის არავინ და გამომდივარ და ბავშვებს უყვები ანეკდოტებს. რა ვქნა მეტი? ბიჭო, ლევან, რა უნდა გითხა, იცი? რაღაცა შეუმთავაზეს ისა, რა ქვია. სერიოზულად გეუნები რა. რაღაცა სამსახურის პონჩი შეუმთავაზეს, რაღაცა დაბალი ხფასია, მოგლეთ 1800 ლარამდია, მაგრამ რა ვიცი ხა რა, დავთანხმდე თუ არ დავთანხმდე, არ ვიცი რა. ა კაროჩე როგორი პონტია იცი? აი ჩემ მეგობრებს რო რაღაცა ქარხანა აქვთ ადრე გებაზრე შენ მაღაზე რო დაიწყეს ეხა გიფსების ჩამოსხმა და ის ექიმი რომ ყავს ხო ჩემს მაკაცი რო არის ტრავმატოლოგი მინდა რომ ეს გიფსები კაროჩე იმასთან დავაკავშირო და რაღაცა ბიზნესის პონჩი გავაკეთო რა რა გიფსებს ახლა კაროჩე რაღაცა იმასე რა ფეხის გიფსები ჩვეულებრივად და თუ ვინმეს არ ექნება მაგალითად მაგის ამბავი ბანკს უკვე ველაპარაკე და შიდა განვადებით კეთდება ეს გიფსები რა რა გჭირს ლევან გამაგებია ვინ ახლა გიფსები განვადები ლევან საღამო მშვიდობისა მოკლედ ზურამ გაგხვია თავის ავანტიურაში შეიძლება ითქვას თაკო ჩორგოლაშვილი ზურა გორგაძე მოგესალმებით რუსთავი 2-დან